Pandemiis pirobeb și sazvargaret mogzaurobis dros auțilebeli aris tu arapiri iqos vaccinirebuli tu sakmarisia PCR testis uarqopiti pasuhi imisatvis rom turistuli danishnulebit romelime kveqanas estumros. An ra sabutebia saciro sakartvelos sazvris gadmoketis dros. Am kitqobze Natalia Kartvelishvili turistuli kompaniya Dina Travelis damputznebeli gvipasuhebs. Natalia gamarjoba madloba rom monatsileobt chvens gadatsemashi da qoltvis mzatkharo pasuho telekompaniya Gurjanis kitqobs. Natalia, pandemiis gamo საქართველოს საზღვრის გადმოკვეთისას რა რეგულაციების გავლა არის საჭირო რომ ტურისტი ან საქართველოს მოქალაქე ქვეყანაში შემოვიდეს? პირი უნდა იყოს ვაქცინირებული თუ საჭიროა მხოლოდ PCR ტესტის პასუხი? Მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ჩვენ პანდემიის პირობებში გვაქვს ახალი რეგულაციები საზღვრის ყვეთასთან დაკავშირებით. Იმ შემთხვევაში, თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე შემოდის ჩვენს ქვეყანაში, აუცილებლად მას უნდა ჰქონდეს ვაქცინის ორივე დოზა, ანუ სრული დოზა ჩატარებული და რა თქმა უნდა, ეს არ ეხება მხოლოდ ინდოეთიდან შემოსულ ტურისტებს. გამომდინარე იქედან, რომ ჯერჯერობით მათთან არის პანდემიის კვლავ ძალიან მძიმე მდგომარეობა და არის ახალი შტამპი, ჩვენ ვიცით ეს ინდური შტამპზე არის საუბარი. აქედან გამომდინარე გარკვეული აკრძალვა და შეზღუდვა არის ინდოეთის მოქალაქეებზე. თუმცა დანარჩენი სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის ვაქცინის ორივე დოზა თუ აქვს მგზავრ ჩატარებული, მისთვის საზღვრის ყვეთის პრობლემა ნამდვილად არ არის. რაც შეეხება საქართველოს მოქალაქეს ან ორმაგ მოქალაქეს, შესაძლოა მათ აქვთ საშუალება საზღვარი გადმოკვეთონ მხოლოდ PCR ტესტის საფუძველზე, იმ შემთხვევაში თუ მათ არ სურთ რომ გაიარონ 8 დღიანი იზოლაცია. მაგრამ როდესაც მგზავრი შემოვა უკვე ჩვენ ქვეყანაში, მე მაქვს საუბარი საქართველოს მოქალაქეზე ან ორმაგ მოქალაქეზე, ამ შემთხვევაში მესამე დღესაც მას უწევს განმეორებით კვლავ PCR ტესტის ჩატარება იმისთვის რომ 8 დღიანი იზოლაციაში არ მოხვდეს. ხოლო იმ შემთხვევაში თუ იგი მორჩილება 8 დღიანი იზოლაციას, ყოველგვარი PCR ტესტის გარეშე მათ შეუძლიათ საზღვრის ყვეთა. Მაგალითად, ავიღოთ ქვეყანა ესტონეთი. ცოლქმარი მოდის საქართველოში, ერთი არის საქართველოს მოქალაქე, მეორე არა. რა რეგულაციების გავლით შემოუშვებენ მათ ქვეყანაში? Აბსოლუტურად იგივე წესი მოქმედებს, რაც წინა კითხვის დროს აღნიშნე, იმ შემთხვევაში აქ არ აქვს უკვე მნიშვნელობა ოჯახის რომელი წევრი რა რომელი ქვეყნის ასე ვთქვათ მოქალაქია. კონკრეტულად ჩვენ გვაქვს ესეთი პირობა, თუ არის მგზავრი საქართველოს მოქალაქე, ამ შემთხვევაში როგორც აღნიშნე, ან მოდ PCR ტესტის საფუძველზე და არ ექვემდებარება 8 დღიანი იზოლაციას, ან პირიქით, ხოლო თუ მისი ოჯახის წევრი რომელიმე, რომელსაც არ გააჩნია ორმაგი მოქალაქეობა და კონკრეტულად ერთი ქვეყნის მოქალაქეა, მასზე ჩვეულებრივ მოქმედებს იგივე პირობები, ან უნდა იყოს ვაქცინირებული, ან მაშინ შემოვიდეს და გაიაროს იზოლაცია თავისი ხარჯით. Თუ მათ აქვთ უკვე ვაქცინის ერთი დოზა გაკეთებული, ამ დროს რა ხდება? Თუ აქვს მგზავრს ერთი დოზა ვაქცინის მიღებული და დამატებით კვლავ აქვს PCR ტესტის გაკეთებული, რა თქმა უნდა, მას შეუძლია რომ მოხსნილი იყოს იზოლაციისგან. მე მაქვს საუბარი კონკრეტულად იმ მგზავრებზე, ვისაც არ აქვს საერთოდ ჩატარებული ვაქცინა. საქართველოდან სხვა ქვეყნების მიმართულებით რა რეგულაციებია? მაგალითად, თუ გეგმავთ ტურისტულად ვიმოგზაუროთ ევროპაში, აუცილებელია ვიყოთ ვაქცინირებული თუ მხოლოდ PCR ტესტის უარყოფითი პასუხით საკმარისია? საქართველოს მოქალაქეებისთვის ამ ეტაპზე მხოლოდ PCR ტესტის საფუძველზე გადაადგილება ევროპის ნებისმიერი ქვეყნის მიმართულებით არის შესაძლებელი, ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, მხოლოდ PCR ტესტის საფუძველზე. Natalia, როდესაც საქართველოს მოქალაქე ჩადის ევროპაში, აუცილებელი არის იზოლაცია დაიცვას ან სამი დღის შემდეგ კვლავ PCR ტესტი გაიკეთოს? Ara, ეს შეზღუდვა ნამდვილად არ ეხება ჩვენი ქვეყნიდან გასულ მოქალაქეებს. ისინი ერთჯერადად მხოლოდ მიდიან PCR ტესტის საფუძველზე. მე მესმის, რომ ცოტა გაურკვეველია ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ ბევრი კითხვა ჩნდება და ჩვენც გვაქვს ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი შეკითხვა. მაგრამ არის გარკვეული ევროპის ქვეყნები, რომლებიც როდესაც მგზავრი უკვე ჩადის და იწურება აი ამ PCR ტესტის 72-საათიანი ვადა, მათ რამოდენიმე დღე აქვთ იზოლაციის ვალდებულება.
იყო საუბარი, რომ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში უკვე ითხოვენ, რომ პირი იყოს ვაქცინირებული იმისათვის, რომ ქვეყანაში შეუშვან. Რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და თურქეთის გარდა ევროპის ქვეყნებში, იტალიაში, საფრანგეთში, ესპანეთში შეგვიძლია თუ არა ვიმოგზაუროთ მხოლოდ PCR ტესტით? არ არის საჭირო ვაქცინირებულები ვიყოთ? Am etapze, gamomdinare ikedan rom, chveni kveqnistvis ar aris konkretulad savaldebulo atsra da vaktsina ar aris ese ofitsialurad rogorc savaldebulo piroba tsinapiroba mogzaobistvis PCR testis saputzvelze sheuzliat mat gadadgileba. Chven damatebit ekhla ukve davitqet sagzurebis gaqeba, sazapkhulo sagzurebze maqs saubari, daiqo chaperuli reisebi Antalis, Bodrumis, Marmarisis mimartulebit. Akats gvaqs eseti shemtkhova rom sakartvelos mokhalakheb sheuzliat მხოლოდ PCR ტესტის საფუძველზე გაემგზავრონ და მოქმედებს იგივე პირობა, როდესაც მათი იქოქმის პერიოდი ამოიწურება და აქვთ უკვე უკან დაბრუნების პერიოდი, ამ შემთხვევაში შეუძლიათ სასტუმროში გააკეთონ ეს მომსახურება და ადგილზე აიღონ PCR ტესტი. რა თქმა უნდა, იქ ადგილზე დამატებითი ღირებულების გადახდის მეშვეობის საშუალებით და უკვე ჩასვლისას აქვს განმეორებით მესამე დღეს გაიკეთონ PCR ტესტი იმისთვის, რომ არ იყვნენ 8 დღიან იზოლაციაში. ან მეორე მხრივ ჩვეულებრივ წამოვიდნენ PCR ტესტის გარეშე და დაემორჩილონ 8 დღიან იზოლაციას. ვაქცინირებული ტურისტისთვისაც კი PCR ტესტის აღება მოგზაურობის დროს არის სავალდებულო, როგორც საქართველოში შემოსვლისთვის, ასევე საქართველოდან გასვლისას. ანუ ვაქცინის ორივე დოზა და COVID პასპორტის სერტიფიკატი არ ათავისუფლებს მგზავრს იმისთვის, რომ PCR ტესტი მას არ ჰქონდეს ჩატარებული. PCR ტესტს იკეთებს ყველა მგზავრი, რომელმაც უნდა გადაკვეთოს ესა თუ ის ქვეყნის საზღვარი. Რაც შეეხება ტურისტული კომპანიების მუშაობას, არის საგზურობზე უკვე მოთხოვნა, დაიწყეს ქართველებმა ტურისტული დანიშნულებით მოგზაურობა. Ჩვენ ვყიდით უკვე საგზურებს თურქეთის მიმართულებით, ყავდნენ ასევე მგზავრები ეგვიპტის მიმართულებით, თუმცა გამომდინარე იქედან, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, შეფერება იყო რეისებთან დაკავშირებით, რადგან ჯერჯერობით მოსახლეობა მაინც თავს იკავებდა მოგზაურობისთვის, მოგზაურობაზე, ეს რეისები ჩაიხსნა ამ ეტაპზე და გაყიდვადი არის მხოლოდ თურქეთი და თურქეთის საკურორტო ადგილები. Დიდი მადლობა, თელავიდან გვერთვებოდა ტურისტული კომპანია დინა ტრაველის დამფუძნებელი ნატალია ქართველიშვილი.